რეჯებ ჟორდანიას წიგნის პრეზენტაცია გაიმართა დღეს პარლამენტის საქართველოს პირველი რესპუბლიკის დარბაზში გავიზარდე ლეველში ავტორი გაბადებიდან დღემდე ცხოვრებას აღწერს. ავტობიოგრაფიული ნამუშევარი ქართულ ენაზე დიასპორის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატის მხარდაჭერით გამოიცა დღესვე. რეჯებ ჟორდანიამ ლანჩხუთში სალიტერატურო კონკურსის გამარჯვებულები დააჯილდოვა. ბავშვებს ნოე ჟორდანიას შესახებ უნდა დაეწერათ თემა. ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩემი წიგნის პრეზენტაციაზე ამდენი ადამიანი მოვა. წიგნში ჩემს ცხოვრებას ავწერ. დღევანდელი დღე ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Growing up ჩვენ მოსახლეობას, ჩვენ ახალგაზრდა თაობას მაქსიმალურად უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია ლევილის შესახებ, იმ მთავრობის შესახებ, რომელიც მოღვაწეობდა და ცხოვრობდა მთელი წლების განმავლობაში ამ ამბავში. რა თქმა უნდა, ეს დღეები არის მნიშვნელოვანი დღეები და უპირველესად ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საქართველო, ქართული სახელმწიფო განაახლებს და იბრუნებს იმ კონტაქტებს, რომელიც ჩვენ აუცილებლად უნდა გვქონდეს ჩვენს დიასპორებთან, ჩვენს უცხოეთში მყოფ სათვისტომოებთან.